საქართველოდან თურქეთის რესპუბლიკაში მათი სამართალდამცავი ორგანოების მიერ განზრახ კვლობისთვის ინტერპოლის წითელი ცირკულარით ძებნილი პირის ექსტრადიცია განხორციელდა. აღნიშნული პირი 2022 წლის 8 სექტემბერს ქალაქ სტამბულში მომხდარი განზრახ კვლობისთვის იძებნებოდა. კერძოდ გამოძიებით დადგინდა, რომ ძებნილი პირის მიერ ჩადენილი განზრახ კვლობა შეიარაღებულ დანაშაულებრივ ორგანიზაციებს შორის არსებულ დაპირისპირებას უკავშირდებოდა. თურქეთის რესპუბლიკის სამართალდამცავი ორგანოების მიერ ძებნილი პირი ექსტრადიციის მიზნით საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა 2022 წლის 12 ოქტომბერს დააკავეს. საქართველოს გენერალური პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე 2023 წლის 15 თებერვალს აღნიშნული პირის თურქეთის რესპუბლიკაში ექსტრადიცია დასწოფებაც ნეს ქართულმა სასამართლოებმა. მოგვიანებით საქართველოს იუსტიციის მინისტრმა მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება ზემოხსენებული პირის ექსტრადიციის თაობაზე, რის შემდგომაც ძებნილი პირი სპეციალური პენიტენციური სამსახურის თანამშრომლებმა გადასცეს თურქ კოლეგებს. საქართველოს პროკურატურა გამოხატავს მზადყოფნას ძებნილი პირების მართსაჯულების წინაშე წარდგენის მიზნით მომავალშიც წარმატებით ითანამშრომლოს პარტნიორი ქვეყნების კომპეტენტურ ორგანოებთან.